Ne საუბრობთ, საუბრობთ, საუბრობთ პროექტზე. კანალიზაციის რახტევა მაგასაც, მაგრამ კახაბა დაკეთება. მაგრამ ინფრასტრუქტურას რახან ეხება, ინფრასტრუქტურაა. ანუ თქვენ იმას საუბრობთ, რომ მიიღო მან ეს დასახელება პარალელურად იწერო დიდი ხანია რომ ეს შემგონია ჩუტორა და სტადიონი ციგრი მდგომარეობაში არა სტადიონი ორი ხდება და ეხა შეხვედრა გქონდა ხო ბატონო გაგიწევთ აშენ გაგიკეთეთ განმარტება რა რა ხდება ძელდება რა მაგრამ საკითხი ახალი კონტრაქტორები მოყავთ და დინათ თუ შეიძლება და მერამდენი ახალი კონტრაქტორები მოყავთ მერამდენი და ზურარა რა შეიძლება გასაგებია მაგრამ ზურარო არა იმიტომ ვიკითხე და იზრდება ოახლოვის პერიოდში და იზრდება ეს საკითხი ანუ აზერბაიჯანელებია ჰოლანდიელებია თუ ვინ არის აზერბაიჯანელები არიან და კონტრაქტორებად ვინ აღავთ ეს უკვე არ ვიცი რა ჰოლანდიელები არიან თუ არა ჰოლანდიელებია და კონტრაქტორებად ის აზერბაიჯანელებია ვინ ვერ შეასრულეს თუ ვერ შეასრულეს თუ რა მოხდა იქ ირაკ დაგვრემ უფრო კარგად იცეს კი ქენ არის მაგდაიმდო ხო და ისე ვისაც ეფაჟელები ვინც ვერ შეასრულეს ან არ შეასრულეს ან რატომ ვერ შეასრულეს იქით საკითხავია ხო გამიგებ და ისე ვინ ხალხს აძლევდაც ვინც ვერ შეასრულა და იქით არის ხუთა ისე ვინ ადამიანებს აძლევ თვითონ ჰოლანდიელებია და კონტრაქტორები არა ბატონო აუ გამიცი მე კონტრაქტორები აღავდეს აი იგივე რა ის ინფორმაცია არ მაქვს იმიტომ რომ ეს დიდი პროექტია და მას ეხოლება ბევრი კონტრაქტორი. მე რომ დავინტერესდე, მე რომ დავინტერესდე რომ ვინ არის კონტრაქტორიო, ის უფრო მეტ კითხვას გამოიწვევს თუ კომპანიის გადაწყვეტილებას დამკონდოს. კავშირი კონტრაქტორია რა, თვითონ პრობლემაზე დაინტერესებს. გუშა ხა ჩვენია თუ იქიდანაც ჩამოყალიბე ამაზე და კონტრაქტორი ხავს თუ არა იმაზე კი არ უნდა დაინტერესდე ირაკი. პრობლემაზე უნდა დაინტერესდე და პრობლემაზე დაინტერესებული კონტრაქტორია თუ შვიდი კონტრაქტორია აქეთ გეტყვია პრობლემაზე დაინტერესებული კი არა ჩვენი სატკივარი ეს დღეს ო რა თქმა უნდა სატკივარია საუკუნის პროექტი გახდა ჩვენი სატკივარი იმიტომ რომ გზებს ვერ ვაკეთებთ მეოთხე წელია და ვიცით რომ ველოდებით ხელისუფლებაში ძალიან ხსნებით 4 წელია ვერ აკეთებ დიმას 5 წელია ვერ აკეთებ პროექტი აია ბევრაცას ვერ აკეთებ კანალიზაციის ვაცხაძე და რაღაც სხვა მაგრამ კანალიზაციის პროექტის გამო ჩვენ მოსახლეობას არაერთ გზის უბოდი შეეთ იმიტომ რომ აზრი არა აქვს ესე იგი გზების გაკეთებას და პორჩი არ დახარტულა არაფერი არ დახარტულა აი გზები რატო გადათხარი და იქიდან რატო დაიწყე აი პასუხი გამეწი ამაზე გაუკეთებელი გზები რამდენი იყო პარალელური გზა გინდა პარალელური აი გამდადებული გზა იმის გვერდით გზა ხო აქ მოხრეს ბევრი გაუკეთებელი ბევრი გაუკეთებელი გზა გადაიცა მაგრამ ლიდერმა მაგრამ ყველა გაკეთებული გზა არათოდნოდა რომ ის კომპანია გაწყვიტავდა წყალკანალი წყალ ის კომპანია რომელმაც დაუდო კონტრაქტი რომ გაწყვიტავდა აზერბაიჯანულ კომპანიასთან ასე ვთქვათ ხელშეკრულებას 2 წლის წინ ჩვენ რა თქმა უნდა არ გადავაკხრევიებდით მას იმას მაგრამ როდესაც კომპანია ჩვეულებრივ რეჟიმში ამბობს რომ მე 2 წელი მაქვს მოცემული და ამას წელიწად დახურავს და ამთავრებს ოღონდ თქვენ მომეცით მე საშუალება რომ ყველგან დაიწყო მასშტაბური მუშაობაო ჩვენ რა თქმა უნდა ვერ წავიდეთ ირაკლებს იმის პასუხი მე რასაც გელაპარაკები გასაკეთებელი გზიდან დაგეწყობეთ იქაც დაკეთებული გზა მე ხო შე არ არის ახლა მარტო გადა გაიხედე რა ბერბიანსკის ქუჩა თავდადებულის ქუჩა ბატონო კახა ბოდიშკა ბატონო ილიას ქუჩა თამარების ქუჩა ბოდიშკა გაიხედე სადა ყველა გაკეთებული ასფალტირებული გზა გაფუჭებული ბატონო მართალი გძანდები ხა ბატონო კახა როდის ჩართავს ეს კომპანია სიმძლავრეს ახლა ჩვენ შევარაგებული ფაქტორს ხედავთ ხო 7-10 კაცი მუშაობს ფაქტიურად რა აქ უნდა გაიჩი გაჩნდეს თელ ქალაქში ფაქტიურად ფრონტი და ყველგან უნდა იყოს
აი ამის კეთება ასაბობს ეს კომპანიის ხელმძღვანელობა როცა შეკვდა შენაკვეთრია ხარ შენ მაგათა აი ლაპარაკო ვერტუს კითხავს უსწავს სამსახურს ბატონი კახა ეხლა ხან დაინიშნა ხო და ხილობა საიდან ეწოდინება ადამიანს უკერფულს სავაგაუდო თქვენ არ ხევარში უნდა დაიწყოს აი ამ ცენტრალიზაციაში რომ დაიწყოს შენზე კარგად არის მომზადებული ამ საკითხზე ბევრსაკითხო მიმართებაში შენ უნდა იყო აი ჯერ უკეთესად მომზადებული არაფერზე არ ინტერესები რა საგანერობა ეს ინტერესები წინ ჯერ როგორ დაინტერესდე ხლა თქვენ კონტრაქტორად ორმოს მისაწვდომებს არის ორმოს მისაწვდომებს კი არ უნდა დაინტერესდე რატომ არის ეს პროექტი ასე გაჩერებული ეს ამაზე ინტერესები კი არა ამაზე ერთი ამბავი მოგატაკილი შენ ამაზე დამაკმაყოფილებელი არა ვარ.